შემდეგი კითხვა. დედის ერთა სამი წლის გოგო მყავს. ოჯახის წევრები რომ საუბრობთ, კივილს იწყებს, გვაჩუმებს, არ ყავს მამა. ჩუმად კითხულობს სხვა მამების შესახებ. ამბობს რომ ჩემიც არისო. რამდენად მოქმედებს უმამოდ გაზრდა ბავშვისთვისო. Ეს ძალიან მტკივნეული საკითხია, ჩემოცვირფასო, მაგრამ მე მინდა რომ რამოდენიმე რჩევა მოგცეთ, მივცემ თავს ამის უფლებას. Ის რომ ბავშვი საუბრის დროს კივის, ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ ყურადღების დეფიციტი აქვს თქვენი მხრიდან, ოჯახის წევრების მხრიდან და ამიტომ არის გამოვლენა სწორედ აი ამ უმართავი ქცევის, ხო, მაგალითად კივილის და თუმდაც ის რომ თქვენ პირზე ხელს გაფარებთ და გაჩუმებთ. Უფრო მეტი ყურადღებაა საჭირო ბავშვთან ურთიერთობის დროს, მით უმეტეს მაშინ, როცა მას აქვს ის განცდა, რომ მამა უნდა ყავდეს და გვერდით არ ყავს, აქვს ის განცდა და პრეტენზია აქვს, რომ სხვისი მამა იყოს მისი მამა, ის არის ბავშვი და ვერ განსაზღვრავს, თუ რატომ არ ყავს მამა, ან რა გარემოებამ გამოიწვია ეს ყველაფერი, მაგრამ მე გირჩევთ ერთ რაღაცას. იარეთ თქვენ შვილთან ერთად საზოგადოებაში, ასე ირნეთ თქვენი შვილი, თუმდაც ქუჩაში, თუმდაც სკვერში, იქ სადაც არიან მამაკაცებიც და სადაც არიან ქალბატონებიც, სადაც არიან ბავშვებიც. ანუ სოციუმში კომუნიკაცია იწვევს ბავშვში ძალიან დადებით იმპულსებს. ის რომ დეფიციტი არ ქონდეს მამრობითი სქესის წარმომადგენელზე, ამისთვის საჭიროა რომ გაიყვანოთ გარეთ და უყურადღებობა არ გამოავლინოთ მაშინ, როცა თქვენ იმყოფებით სახლში. ჯერ ბავშვს მოусმინეთ და მერე ისაუბრეთ თქვენს ოჯახის წევრებთან. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის.